კანონმდებლობის არხიჩვენებული ისტორიიდან დღეს მე ვისაუბრებ საქართველოს გაერთიანების წინა პერიოდზე და მოკლედ დავიწყოთ. მოკლედ დღეს ჩვენ თავში იქნება ბრძოლა ქართლის დაუფლებისთვის, ასევე დავით მესამე კურაპალატი, დავით მესამის ზოგად ქართული პოლიტიკა, შემდგომ დავიწყოთ საქართველოს გაერთიანების წინა პერიოდთან. მოკლედ მერვე საუკუნის მეორე ნახევრიდან საქართველო მრავალ სამთავროდაა დაყოფილი. მერვე საუკუნის დასასრული მნიშვნელოვანი ეტაპია საქართველოს ისტორიაში. საერთაშორისო ვითარება ახლო აღმოსავლეთში ნელა, მაგრამ მაინც საქართველოს სასარგებლოდ ითვლება. დაიწყო ძლევამოსილი არაბთა სახალიფოს დასუსტებისა და დაშლის ხანა. ჰარუნ არ-რაშიდის გარეგნულად ბრწყინვალე ხალიფობის ხანა ფაქტობრივად სახალიფოს დაშლის დასაწყისი ეტაპია, რაც აშკარად მისი გარდაცვალების შემდეგ, 8-9 წლის შემდეგ შვილებს შორის ტახტისთვის ატეხილ ბრძოლაში ვლინდება. მართალია, ბიზანტიის იმპერიაში ამ დროს ასეთი გლობალური მნიშვნელობის მოვლენებს არ ჰქონია ადგილი, მაგრამ ხატმებრძოლთა და ხატების თაყვანისმცემლებს შორის დაპირისპირებამ გარკვეული გავლენა იქონია საიმპერატორო ხელისუფლებაზე. ჩვენი ჩრდილოეთი მეზობელი ხაზართა სახელმწიფო ხშირი შემოსევებითა ფლებაზე. ჩვენი ჩრდილოეთი მეზობელი ხაზართა სახელმწიფო ხშირი შემოსევებითა და თავდასხმებით დიდ ზიანს აყენებდა კავკასიონის სამხრეთ მდებარე ქვეყნებს. მაგრამ საქართველოს დაპყრობა მიზნად არ დაუსახავს. ხაზართა სახელმწიფო ისედაც არსებობის უკანასკნელ დღეებს ითვლიდა. მერვე საუკუნის ბოლოდან და მე-9 საუკუნის დასაწყისიდან საქართველოში ჩამოყალიბებულ ახალ სახელმწიფოთა და სამთავროებს შორის იწყება ორსაუკუნოვანი ბრძოლა საქართველოში ჰეგემონობისათვის. ერთმანეთის მიწა-წყლის და თბილისის საამიროს ფარგლებში მოქცეული სამფლობელოების დაუფლებისთვის. ერთმანეთის სამფლობელოთა ნაწილების მიტაცებასთან ერთად, როგორც იყო მაგალითად დასავლეთ საქართველოს ეგრეთ წოდებული აფხაზთა სამეფოს ბრძოლა კახეთისთვის, ჰერეთისათვის, კახეთის ქორეპისკოპოსთა ბრძოლა ჰერეთისათვის და სხვა. მთავარ საბრძოლო ობიექტს წარმოადგენდა საკუთრივ შიდა ქართლი და ამიტომ ქართული საისტორიო წყაროები მას უწოდებდნენ ბრძოლას ქართლსა ზედა. შიდა ქართლის მფლობელობას გადამწყვეტი მნიშვნელობა ჰქონდა როგორც სამიტო იყო, რომ მე-10 საუკუნის დასაწყისში შიდა ქართლისთვის ბრძოლაში გაძლიერებული სომეხი ბაგრატიონების სამეფოს ებმება, მაგრამ ისინი მალე გამოეთიშნენ ამ ბრძოლას. ამ ბრძოლაში უცხო ძალაც ერეოდა. ბიზანტიის იმპერია და არაბთა სახალიფო ცდილობდნენ ხელი შეეშალათ ქართული ქვეყნების ერთ სახელმწიფოდ გაერთიანებისათვის. შიდა ქართლი საქართველოს შუაგულში მდებარეობდა, რაც გარკვეული თვალსაზრისით განაპირობებდა მის როგორც პოლიტიკური და ეკონომიკური ცენტრის მნიშვნელობას. შიდა ქართლის მნიშვნელობა ზრდიდა მისი მდებარეობა სამხრეთ კავკასიის გზაჯვარედინზე. ის უკავშირდებოდა დასავლეთ საქართველოს სურამის ქედით, ქართველთა სამეფოს მტკვრის ხეობით, ჩრდილო კავკასიასა და რეალის გზით, კახეთს გომბორით, სამხრეთით სომხეთი ესაზღვრებოდა და სხვა. სწორედ მიწა-წყალი არაგოვიდან ტაშისკარამდე წარმოადგენდა ამ გზათა შესაყარს, რომელთა ნაწილს უძველესი დროიდანვე საერთაშორისო სტრატეგიული და სავაჭრო მნიშვნელობა ჰქონდა. ქართლი წარმოადგენდა იმდროინდელი საქართველოს ერთ-ერთ ყველაზე უფრო მჭიდროდ დასახელებულ
და კულტურულ-ეკონომიკურად დაწინაურებულ მხარის შიდა ქართლში მცხეთაში მდებარეობდა ქართული ქრისტიანობის ცენტრი, საიდანაც ვრცელდებოდა ქართული კულტურისა და ქრისტიანობის გავლენა საქართველოს დანარჩენ ნაწილებზე და რომლის გარშემოც ხდებოდა კულტურული და საეკლესიო კონსოლიდაცია. მიუხედავად დიდი მცდელობებისა, არაბთა ძალა თანდათან სუსტდებოდა. განსხვავებული ვითარება იყო დასავლეთ საქართველოში. როგორც ვიცით, იქ უფრო ძლიერი ბიზანტიის გავლენა იყო, რომლისგანაც განთავისუფლება ერთიანი დასავლური ქართული სახელმწიფოს, ეგრეთ წოდებული აფხაზთა სამეფოს შექმნით და მისი ეკლესიურად ერთიანი საქართველოსთან გაერთიანებით დასრულდა. ქართლისთვის ბრძოლამ კავკასიაში ერთიანი ქრისტიანული სახელმწიფოს შექმნისთვის ბრძოლის ხასიათი მიიღო. მასში აქტიურად ჩაება სომეხი ბაგრატუნების სამეფო, რომელმაც მე-10 საუკუნის დასაწყისში მცირე ხნის წარმატებებსაც მიაღწია. დაიპყრო შიდა ქართლი და მისი ცენტრი უფლისციხე, მაგრამ მალე დაამარცხა და იძულებული გახდა გასცლოდა ბრძოლას. პროცესი ისევ საქართველოს ფარგლებში გავრცელდა. შიდა ქართლის დაუფლება თავდაპირველად კახეთის მთავარმა სცადა, მაგრამ მე-9 საუკუნის დასაწყისში ის ტაო-კლარჯეთის მთავარმა გააძევა. შემდეგ უპირატესობა დასავლეთ საქართველომ იგდო ხელთ და შიდა ქართლის ცენტრში უფლისციხეში აფხაზთა მეფის ერისთავი იჯდა. 70-იანი წლებიდან კი შინაშლილობისა და 4 ძმას შორის ტახტისათვის ბრძოლას გამო დასავლური ქართული სახელმწიფო დასუსტდა და პირველობა ისევ ტაო-კლარჯეთის ქართველთა სახელმწიფომ მოიპოვა, რომელიც განსაკუთრებით დავით მესამე დიდის ტაოს მეფის კურაპალატის დროს დაწინაურდა. დავით მესამე კურაპალატი, იგივე ტაოს მეფე, შორსმჭრელმა და ჭკვიანმა პოლიტიკოსმა, ენერგიულმა მმართველმა დავით მესამე კურაპალატმა მთელს მახლობელ აღმოსავლეთში დიდი სახელი მოიპოვა. მას აფასებდნენ არა მხოლოდ საქართველოში, სომხეთში და ბიზანტიაშიც. 979 წელს ბიზანტიის იმპერიაში სარდალი ბარდა სკლიაროსი აჯანყდა. საიმპერატორო კარს აჯანყებულთან ბრძოლა გაუძნელდა და დახმარებისათვის დავით ტაოელს მიმართა, რომელმაც 12,000-იანი ცხენოსანი ლაშქარი გაუგზავნა. სახელოვანი ქართველი სარდლების თორნიკე ერისთავისა და ჯოჯიკის მეთაურობით. გადამწყვეტ ბრძოლაში ქართველებმა დაამარცხეს სკლიაროსი და მადლიერმა იმპერატორმა წინასწარ შეთანხმების თანახმად დავითს საქართველოს მიმდებარე ტერიტორიის მნიშვნელოვანი ნაწილი დაუთმო, მაგრამ დავითის სიცოცხლისავე შინად დავითს ჩანს იმედი ჰქონდა, რომ ამ მიწა-წყალს საბოლოოდ საქართველოს შემოუერთებდა. მაგრამ დავითის გარდაცვალების შემდეგ, ანუ 1001 წლის შემდეგ, იმპერატორმა ეს ტერიტორია უკან წაიღო, რაც საქართველოსა და ბიზანტიას შორის ხანგრძლივი დავის საგნად იქცა. არაბთა მფლობელობის ხანაში სამხრეთ სომხეთში დიდი რაოდენობით ჩამოსახლებდნენ და თურქები, მოდისტომები, სომხური ქალაქები, მანასკერტი, ხლათი, ბერკრი, არჭერი და სხვა. მაჰმადიან ამირთა რეზიდენციებს წარმოადგენდა, აქ ვრცელდებოდა მაჰმადიანობა. დავით ტაოელმა ამ საამიროებს შეუტია. 990 წელს დიდი ბრძოლის შემდეგ დაიკავა მანასკერტი, განდევნა მაჰმადიანები და ქალაქს და მის ოლქში ქართველი და სომეხი მართლმადიანები ჩაასახლა. 997 წელს დავით ტაოელის ლაშქარი ციხე-ქალაქ ხლათისათვის იბრძოდა, მაგრამ უშედეგოდ. დავით ტაოელის ასეთი გაძლიერება მეზობელ მაჰმადიან მფლობელებს აშფოთებდა. 998 წელს მაჰმადიანები დავითის წინააღმდეგ შეიკრიბნენ,
მაგრამ ქართველებმა, რომელთა მხარ სხვა სომხებიც იბრძოდნენ, განიდევნეს მტერი სწორედ ამიტომაა, რომ მას ქებით იხსენებენ ქართველი და სომეხი ისტორიკოსები. დავითის დროს ქვეყანაში ეკონომიკურ აღმავლობას ჰქონდა ადგილი. გაცხოველდა სავაჭრო ურთიერთობა მეზობლებთან, რამაც დღის წესრიგში დააყენა არაბთა მფლობელობის დროს შეწყვეტილი ქართული ფულის ხელახალი მოჭრის საკითხი. დავით მესამე მოჭრა ვერცხლის მონეტა ქართული ასომთავრული წარწერით. მის დროს აიგო ბანას ოკოშკის ხახულის პარხალის დიდებული ტაძრები, რომლებიც დაშვებულნი არიან ქართული ასომთავრული წარწერებით. ამ ტაძარში, ისე როგორც სხვა ქართულ ეკლესია მონასტერებში, დიდი სამწერლობო მოღვაწეობა მიმდინარეობდა. დავითს მჭიდრო კავშირი ჰქონდა საქართველოს ფარგლებს გარეთ არსებული ქართულ სამონასტრო ცენტრებთან, სადაც მისი დაკვეთით ქართულად თარგმნიდნენ და საქართველოში აგზავნიდნენ უცხოური ლიტერატურის უმნიშვნელოვანეს ძეგლებს. ისეთი ზოგადი ქართული მოღვაწეობის გამო სწორედ მას მიმართა ქართლის ერისმთავარმა დიდმა პოლიტიკოსმა და დიპლომატმა ივანე მარუშისძემ ქართული ქვეყნების ერთ სახელმწიფოდ გაერთიანების გეგმით, რომ შიდა ქართლი დავითს ან თვით დაეკავებინა, ან ხელი შეეწყო მისი შვილობილის ქართველთა მეფის ჭავამავლის ბაგრატიონისათვის. გაერთიანებული საქართველოს ტახტი დაეკავებინა ივანე მარუშისძის გეგმა ითვალისწინებდა ბაგრატიონთა სახლის ადგილსა და მნიშვნელობას იმდროინდელი საქართველოს ისტორიაში. მისი პროგრამა შიდა ქართლში ამ სახლის დამკვიდრებას მიიჩნევდა. კანონზომიერად რის სისრულეში მოსაყვანად ბაგრატ ბაგრატიონის შესაფერისი კანდიდატი იყო. მამის ხაზით ბაგრატი ბაგრატ მეორის კანონიერი მემკვიდრე იყო, ხოლო დედის ხაზით უძეოდ დარჩენილი ძმათა შორის ბრძოლაში თვალდამწვარი აფხაზთა მეფის თეოდოსიის ტახტი ეკუთვნოდა. მაშინ ჯერ კიდევ მცირეწლოვანი ბაგრატი ამავე დროს დავით კურაპალატის შვილ-პალატს არც ძალა აკლდა და არც პატივმოყვარეობა. მას როგორც ბაგრატიონს უფლება ჰქონდა შიდა ქართლზე, მაგრამ არავითარი ლეგიტიმური უფლება არ გააჩნდა დასავლეთ საქართველოზე. შექმნილ ვითარებაში მან პირად ინტერესებზე მაღლა სახელმწიფოებრივი ინტერესები დააყენა და მხარი დაუჭირა ივანე მარუშისძის ამ შემოთავაზებას. ივანე მარუშის ძე ჩანს კარგად იყო ინფორმირებული მახლობელ აღმოსავლეთში არსებული პოლიტიკური ვითარების შესახებ. მე-9 საუკუნის ბოლო და მე-10 საუკუნის დასაწყისი ცნობილი ხალიფას ჰარუნ არ-რაშიდის ხალიფობის ხანა ფაქტობრივად სახალიფოს დაშლის დაწყების ეტაპი იყო, რაც აშკარად გამომჟღავნება მისი გარდაცვალების შემდეგ შვილებს შორის ტახტისათვის ატეხილ ბრძოლაში. სახალიფოს ცენტრალური ხელისუფლებისაგან გამომყოფისათვის თითქმის ყველა დასაპყრობილი ქვეყანა ძალ-ღონეს არიშურებდა. ასეთ ვითარებაში სახალიფოს ხელისუფლება საქართველოსათვის ვეღარ იბრძოდა. ასე მიადგა ქართული სამყარო მე-10 საუკუნის 70-იან წლებს, როდესაც დამუშავდა ივანე მარუშისძის ოპტიმალური გეგმა. მოკლედ მეგობრებო, სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ვიდეო არ გავიწყდეთ სარისხ ლайკის გააქტიურება, რადგან არ გამოტოვოთ მსგავსი და უფრო საინტერესო ვიდეოები. ამიტომაც ახლა მე დაგემშვიდობებით, აბა ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.